მოგესალმებით, მე ვარ გიორგი აბელაშვილი და ვიცხებ კურს Game Development. ეს კურსი არის დამსწრებთათვის. მთელი ვიდეოების განმავლობაში ჩვენ გავაკეთებთ ერთ თამაშს, მარტივ თამაშს, რომელშიც ძირითადად გადმოცემული იქნება ორგანზომილებიანი პლატფორმერ შუთერ ჟანრის თამაშის ფუნქციონალი, ასე ვთქვათ. ჩვენ გამოვიყენებთ პროგრამას Unity, რომელიც საიტზეც ვართ ახლა შესული. Unity თავის გამოყენებით ჩვენ Unity-ს დავამუღავებთ, ასე ვთქვათ, და ამ ძრავის გამოყენებით გავაკეთებთ ჩვენს თამაშს. მოდით გადმოვწეროთ პროგრამა, მოემზადოთ ჩვენი კურსისთვის, ასე ვთქვათ. შევიდეთ აი ამ საიტზე unity3.com და როგორც კი შევალთ, ზედა მარჯვენა კუთხეში არის Get Unity. შევდივართ Get Unity. გადავედით Unity-ს store-ზე, ასე ვთქვათ, პაკეტების store-ზე. Unity არის რამდენიმე პაკეტიანი, ძირითადად engine-ი, ასე ვთქვათ, არის უფასო ყველა ფიჩერი და განსხვავება არის, ასე ვთქვათ, თეორიული გადასახადით რაღაც პაკეტებზე. თქვენ შეგიძლიათ შემდეგ დაათვალიეროთ კონკრეტულად რა განსხვავება ამ პაკეტებს შორის, მაგრამ engine-ის დონეზე, ასე ვთქვათ, ძრავის დონეზე უფასო Unity-ც გამოგვადგება. მოწევთ download now personal editions, ასე ვთქვათ. Და გადავდივართ download installer-ზე. ეს Unity ავტომატურად ბოლო ვერსიაზე გადაგვიყვანს. აქ არის system requirements-ი, ეს არის multi-platform-ული, მუშაობს როგორც macOS X-ზე, ასევე Windows-ზე. მოწევთ download installer-ს და გადმოგვაწერინებს installer-ს, ასე ვთქვათ. ვინახავთ installer-ს, საგნე. Და პირდაპირ შეგვიძლია გავუშვათ installer-ი. ეს არის სტანდარტული პროგრამის ინსტალაცია. მიყვართ უბრალოდ ინსტრუქციას, ავირჩიოთ შესაბამისი, ასე ვთქვათ, არქიტექტურა, იმის დამიხედვით რა ოპერაციული სისტემას ვიყენია და როგორი არქიტექტურაც აქვს ჩვენ ოპერაციულ სისტემას. შემდეგ გვარჩევინებს პაკეტებს. ესე იგი, პირველ რიგში მთავარი Unity 5.5.2.1, ეს არის მთავარი engine-ი, ეს მოვნიშნოთ, სტანდარტულად რაც აყენია, დოკუმენტაცია, სტანდარტ ასეტები. Да, არის კიდევ ერთი მონიშნული, ერთი პაკეტი, ეს არის Visual Studio Tools for Unity, ანუ თუ თქვენ გაქვთ Visual Studio კოდის წერისთვის, თქვენ შეგიძლიათ ეს ტულიც გადმოწეროთ და Visual Studio-ს დააინტეგრირებთ თქვენს Unity-ში. თუ არ გაქვთ, მას სტანდარტული ედიტორი მოყვება, Mono Developer-ი და იქ შეგიძლია მოწეროთ კოდი. სხვა მეტი ამ პაკეტიდან მეტაბზე არ გვინდა არჩევა, თუმცა macOS X-ზე ხართ, თქვენ შეგიძლიათ იქ macOS X-ის build-ი გეკინებათ მოსანიშნი, თუ არ არის ავტომატურად მონიშნული, და ვაწვევით next-ს. შემდეგ ვირჩევთ ნებისმიერ დირექტორიას და იქ შეგვიძლია დავაყენოთ Unity. მანამდე კი აქ მივდოთ გადმოსაწერი დირექტორია temp-ი, ასე ვთქვათ, რომელიც დაყენების შემდეგ წაიშლება, რა თქმა უნდა. ვაწვევით next და შემდეგ დაყენებისას მიყვებით ინსტრუქციას. ახლა